გამარჯობა, ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით საფრანგეთიდან. Სულ რამოდენიმე სიტყვით მინდა გამოვეხმაურო უნცროსი ვაშაძის განცხადებას გოგახაინდრავას თან მიმართებაში, რომ ის არის თურმე ფსპ-ს აგენტი და შემდეგ გოგახაინდრავას განცხადებასაც მინდა გამოვეხმაურო ვაშაძის მიმართ, რომ ის არის ნაციონალური მოძრაობის ზონდერი და სისხლიანი რეჟიმის ჯარისკაცი. ხო, ეს არის ალბათ ის უიშვიათესი შემთხვევა, როდესაც მე ამ ორ ნაძირალას ვეთანხმები ერთმანეთთან მიმართებაში გამოთქმულ ეპიტაფიებზე. მაგრამ ამავდროულად გულახდილად რო ვისაუბრო, მინდა ხაზი გაუსვა ერთ პატარა ამბავს, რომ ეს ვაშაძე, რომელიც იყო მართლა ნაციონალური მოძრაობის იუსტიციის სამინისტროს მაღალჩინოსანი, რიკინით უფორმებდა თურქეთის მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს და ამით მათ უფლებას აძლევდა განეკარგათ საქართველოს მიწები და მთელი რიგი ქონება და ესარგებლა საქართველოს მოქალაქის უფლებებით. რა თქმა უნდა, შემდეგ მათ პოლიტიკურ ინტერესებში გამოეყენებიათ ამდენი თურქი. ეს მართლა დავით აღმაშენებლის იდეას ამოფარებული მოღალატე აკეთებდა ყველაფერს იმის საწინააღმდეგოდ, რისთვისაც წმინდა მეფე დავითი იბრძოდა. ეს იყო ბორგალოს და გორსალოს აკაფვა ჩვენი მიწიდან და ქართული ინტერესების გამარჯვება. დღეს აგერ გამოუყვანიათ რუას ტელევიზიაზე იმ რუასი, რომელიც ასე ორი ხელით ავტომატით ებრძოდა საქართველოს თავისუფლების იდეას და ზუსტად გამსახურდიას და ლაპარაკობს იმაზე, ვინ ფსპ-ს აგენტია და როგორ აპირებს რუსეთის საქართველოსში გადატრიალების სცენარის მოწყობას. მაგრამ ამას იმიტომ კი არ ლაპარაკობს, რომ ეს გული შეტკივა ქვეყანაზე, არა, ამას ალაპარაკებს რუსეთის პირდაპირი მოწინააღმდეგე თურქული იმპერია, რომელსაც დიდი სურვილი აქვს დაიპყროს ბათუმი. მე ვერ დაუძახებ გიორგი ვაშაძის თურქეთის აგენტს. აგენტი თავისი მცნებით ძალიან ფართო მნიშვნელობის და გააზრების სიტყვაა და ეს აგენტი არა, მაგრამ თურქეთის ბოზი ნამდვილად არის. აი რაღაცას რო ჩაძახებენ ბორში და შემდეგ დიდი რუპორით აი ამ ყველაფერს ხმამაღლა ყვირის. აი ესეთი პერსონა უდაოდ არის ეს პატარა ნაძირალა ვაშაძე. ქართული ოცნება რომ ნაგავია ბიძინაევანიშვილი აქამდე რო სანქციების ქვეშ არის მოსაქცევი, ან თუნდაც ის სამეული რო შექმნა ახლა ეგრეთ წოდებული ანტაგონისტური გეოპოლიტიკური დაპირისპირებებისთვის ის ბიძინაევანიშვილის ყოფილი ექიმი გარგადაკეთებული სუბარი და ვითომ ფეგურთელი ყაველაშვილი, ეს სამი ნაზავი სინაძირლისა იმას ხო არ ამართლებს, რომ ნაციონალური მოძრაობა მთელი თავისი არსით გრიდები არიან და მაგათ ოპოზიცია უნდა დაუძახოთ, ეს აპრიორში ამას ნიშნავს? ეს ხო ამას არ ნიშნავს? და რომელ ენერგო უსაფრთხოებაზე ლაპარაკობს ბატონი ვაშაძე, ეგრეთ წოდებული ბატონი სინამდვილეში თურქეთის ბოზი? ეს იმ რეჟიმის ეგრეთ წოდებული მართლა ჯარისკაცი არ არის, რომელმაც მთელი ქართული ენერგეტიკა რუსეთის ფედერაციას მიყიდა? და ეს ის ნაძირალა არ არის, რომელმაც ერთი მინი ჰესი არ დატოვა საქართველოში, რომელიც რუსულ ენერგო კომპანიებზე არ არის გადაცემული? თქვენ ბიჭო მართლა გონიათ, რომ ქართველმა ერმა დაკარგა ცნობიერება? და რომელი ევროპული მომავალი აქვს საქართველოს? საქართველოს საერთოდ რიგითი სახელმწიფოს მომავალიც არ აქვს. რომელ იმაზე ლაპარაკობ, რა ქვია, საქართველოს პორტებზე ლაპარაკობ და ბედნიერებაზე ლაპარაკობ, ამას გალაპარაკებს თურქები და მათი გეოსტრატეგიული ინტერესი და ვინც არის კიდე თურქულ პარტნიორობაში, ვინც გადის. აი ეს არის რეალობა და გადააქციეთ საქართველოს გეოპოლიტიკური დაპირისპირებების პოლიგონად. ეს არის თქვენი სურვილი. დაიწყოთ აქ ომი და გააჩახოთ მეორე უკრაინა. ეს არ არის კოცური ნარატივი, რასაც მე ვლაპარაკობ. თქვენ ამის დიდი სურვილი გქონდათ, თქვენ ამისი ბევრჯერ გქონდათ მცდელობა 2004 წელში, 2008 წელში ჯერ ომი დაიწყეთ და მერე მიატოვეთ ქართველი ხალხი და წითელ ხიდზე იდექით აზერბაიჯანში თურქულ იმას, რა ქვია, სპეცსამსახურებს, რომ შეტენოდით უკანალში, კორიდორი გქონდათ. ხოლო თქვენ მოუწოდებდით ქართველ ხალხს ეომა ძალებით და ჩანგლებით, ამას მე გელაპარაკები თქვენ შეერაღებული ძალების ოფიცერი და 2008 წლის ომის მონაწილე და პოლიტიკური დევნილი გახადეთ, უამრავი ჯარისკაცი და ზოგი პოლიტიკური პატიმარი გახადეთ არაფრის გულისთვის. გაგავიწყდათ ის, რომ ბიძინაევანიშვილი მთელი თავისი ნაწარმით ნაგავია, თქვენ რამე გამართლებთ ამ ყველაფრის მერე? და თქვენ გგონიათ თქვენ მართლა დაგუავიწყდა თქვენ ვინ ახართ? ევროპული მომავალი. რომელი ევროპული მომავალი? არასოდეს საქართველოს ევროპული მომავალი არ ექნება. ასია მისი გეოპოლიტიკური ბედი და მიტო. საქართველოს უნდა კონდეს ქართული მომავალი.
ქართულ ხალხს უნდა კონდეს ქართული მომავალი და ქართული წარმატება უნდა კონდეს და მისი ენერგოციაღისეული, მისი ბუნებრივი ციაღისეული, მისი ოქრო, მისი მდებარეობა უნდა იქნას გამოყენებული ჩვენი ქვეყნის ჯანმრთელობისთვის, საპენსიო ფონდისთვის და ასე შემდეგ. ეს არის ის ყველაფერი, რასაც თქვენ მალავთ და ახლა ამას სიტყვებში რამოდენიმე გეოპოლიტიკურ ფაზას თუ გამოიყენებ, უნდა ჩავთვალოთ ყველამ, რომ შენ ჭკვიანი ხარ, ჭკვიანი კი არა, სირი ხარ. იმის მაგივრად ილაპარაკოთ ამაზე. თქვენ ლაპარაკობთ თუ ვინმე პლანის კულტივაციას მოახდენს და დააბოლებს, ეს არის მეტი თავისუფლება და ეს არის ევროპა. აი ეს არის ევროპა მაგაზრებით რეალობაში. აი ეგ მინდა გითხრათ ლიჩნათ თქვენ. და არჩენს კიდე შევხვდებით და ვილაპარაკეთ. ასე მუდმივად არ გაგრძელდება, სადაც მართლა ბედაურები გაიხოცებიან და ვირებს დაგრჩევათ მოედანი რა. აი ამის თქმა მინდოდა მხოლოდ მიმიფურთხებია შენთვის და მიმიფურთხებია ხაინდრავასთვის. საქართველოს თქვენი არცერთის კუთვნილება არ იქნება და არ ყოფილა არასდროს.